მოგესალმებით. დღევანდელი ბრიფინგი მიზნად ისახავს საზოგადოების ინფორმირებას პოლიტიკური პატიმრის ელენე ხოშტარიას ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. უკვე 10 თვეა ელენე ხოშტარია უკანონოდ იმყოფება სასჯელის აღსრულების დაწესებულებაში, სადაც დაახლოებით 4 თვის წინ დაიწყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ეტაპობრივი და შესამჩნევი გაუარესება. ყოველი ვიზიტის დროს ჩვენთვის მისი ადვოკატებისთვის თვალშისაცემია სიმპტომები, რომლებიც შესაძლებელია საგანგაშო მდგომარეობაზე მიუთითებდნენ. უფრო ზუსტად ესენია სახსრების ძლიერი ტკივილი, მოძრაობის გაძნელება, პერიოდულად სახსრების მოძრაობის შეზღუდვა, რის გამოც ვერ ახერხებს ზოგჯერ წერასაც კი და გადაადგილებისას სჭირდება ყავარჯენი. ელენე ხოშტარია არ აპირებდა ამ ინფორმაციის გასაჯაროებას, თუმცა მას შემდეგ, რაც დარწმუნდა, რომ როგორც ციხის სამედიცინო პერსონალმა, ისე დაწესებულების დირექტორმა არ გამოიჩინეს სათანადო ყურადღება, გადაწყვიტა მისი მდგომარეობის შესახებ ინფორმაციის საზოგადოებისთვის გაზიარება. ელენეს არავითარი პრეტენზია არ აქვს დაწესებულების თანამშრომლებთან, კერძოდ ექნებთან და ოფიცრებთან, თუმცა აღსანიშნავია დაწესებულების სამედიცინო პერსონალისა და დირექტორის დამოკიდებულება ამ საკითხისადმი. მათ მიერ ამ 4 თვის მანძილზე ჩატარებული სამედიცინო კვლევები და პროცედურები სპორადული, არასისტემური, არაეფექტური და უშედეგოა. იმის გამო, რომ მას დღემდე არ აქვს საჭირო კვლევები და პასუხები და მკურნალობის გეგმა, ჩვენ კონსულტაცია გავიარეთ უცხოეთის, უფრო ზუსტად თურქეთის კლინიკაში ელენეს მკურნალ ექიმებთან. თურქი ექიმების შეფასებით, სათანადო მკურნალობის გარეშე ჯანმრთელობის მდგომარეობის რეგრესის გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა ელენეს ჯანმრთელობის მდგომარეობას მიადგეს გამოუსწორებელი ზიანი. მათ გალითად ვეღარ შეძლოს ეტლის გარეშე გადაადგილება. თურქი ექიმების მიერ გამოგზავნილი შეფასებები და რეკომენდაციები დაახლოებით 2 თვის წინ მიღებისთანავე გადაეცა მეხუთე პენიტენციური დაწესებულების სამედიცინო პერსონალს. ამასთან დაახლოებით 2 კვირის წინ ელენე ხოშტარიას ადვოკატმა მიმართა პენიტენციურ დაწესებულებას პოლიტიკური პატიმრის მკურნალობის გეგმის შემუშავების, წარმოდგენისა და შეხვედრის ორგანიზების მოთხოვნით. დღემდე ამ მომართვაზე პასუხიც კი არ მიგვიღია, რაც კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ პენიტენციური სამსახური გულგრილად ეკიდება პატიმრების ჯანმრთელობის მდგომარეობას და მათ წინაშე კანონით გათვალისწინებულ ვალდებულებებს არ ასრულებს. ელენე ხოშტარია უკვე მე-10 თვეა უკანონოდ პოლიტიკური ანგარიშწორების გამო იმყოფება პოლიტიკურ პატიმრობაში. მისი პოლიტიკური პოზიციაა, რომ ის არავის, მათ შორის პენიტენციურ სამსახურს არაფერს თხოვს, თუმცა ელენეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით აქამდე განვითარებულ და მომავალში მოსალოდნელ მძიმე შედეგებთან დაკავშირებით სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რეჟიმს და პირადად ბიძინა ივანიშვილს. რეჟიმის წარმომადგენლები სრულად ფლობენ ინფორმაციას ელენეს ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, თუმცა უარს ამბობენ ადეკვატური, სისტემური და შედეგზე ორიენტირებული სამედიცინო დახმარების გაწევაზე. დღეს ჩვენი მიზანია საზოგადოების ინფორმირება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე ელენე ხოშტარიას ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, აგრეთვე რეჟიმის მხილება, რომელიც უდიერად ექცევა ადამიანების ჯანმრთელობას თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებებში, როგორც ელენეს შემთხვევაში, სხვა პოლიტიკური პატიმრების და ზოგადად პენიტენციურ სისტემაში მყოფი ადამიანების შემთხვევაში. ელენეს საკითხთან დაკავშირებით ბუნებრივია, რომ შესაბამისი ინფორმაცია წერილობითი სახით მიეწოდებათ საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ წარმომადგენლობებს, ასევე ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციებს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო დონეზე. აქვე მინდა ძალიან მკაფიოდ აღნიშნო, რომ ელენეს აქტიურობა სოციალურ ქსელში, მისი ინტენსიური კომუნიკაცია საზოგადოებასთან წერილობითი ფორმით, მისი ძალისხმევა საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენს პარტნიორებთან წერილობითი კომუნიკაციით არ ნიშნავს, რომ მისი ჯანმრთელობა წყობრშია. ეს ნიშნავს, რომ ის არა მარტო არ ეგუება რუსულ რეჟიმს, არამედ არ ეპუება მკვეთრად გაუარესებულ ჯანმრთელობას. აქვე მინდა რომ ხაზი გავუსვა, რომ ელენე გააგრძელებს ბრძოლას რუსული რეჟიმის წინააღმდეგ, მის ხელთ არსებული აბსოლუტურად ყველა საშუალებით და ინსტრუმენტით ციხის პირობებშიც კი. კიდევ ერთხელ ელენე ხოშტარიას გაუარესებულ ჯანმრთელობაზე, მოსალოდნელ მძიმე შედეგებზე სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რეჟიმს და პირადად ბიძინა ივანიშვილს, თავისუფლება პოლიტიკურ პატიმრებს.